აქტიური მოქალაქე, პანკისელი ახალგაზრდებისთვის ახალი პროექტი დაიწყო. პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის და არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის ლაბორატორიის წარმომადგენლები პანკისის ხეობის საჯარო სკოლებს სტუმრობენ და ბიბლიოთეკებს თანამედროვე ლიტერატურით ავსებენ. პროექტი დუისიდან დაიწყო. ხეობაში არსებულ გამოწვევებსა და საჭიროებებზე მოსწავლეებთან და მასწავლებლებთან დისკუსია გაიმართა. იმ შელეს ახალგაზრდების კულტურულ, სოციალურ და სამოქალაქო აქტივობებში ჩართვის მნიშვნელობაზე. პროექტი მე აქტიური მოქალაქე საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკასთან თანამშრომლობით და ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. პროექტი ხორციელდება პანკისის ხეობის სკოლებისთვის, ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდისა და საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის მხარდაჭერით ხორციელდება ეს პროექტი და გულისხმობს სკოლის მოსწავლეების გააქტიურებას სამოქალაქო ცხოვრებაში ჩართვის აუცილებლობის შესახებ ინფორმაციის მიწოდებას. დღევანდელი შეხვედრა ძალიან საინტერესო გამოვიდა. ჩვენ ერთი საათის განმავლობაში ვისაუბრეთ ყველა იმ პრობლემაზე, რაც გვაქვს ბანკის ხეობაში. ბავშვები ძალიან მოხარული დარჩნენ, რომ გაუზიარეს ჟურნალისტებს თავიანთი პრობლემები. შეხვედრა ძალიან საინტერესო იყო. იმდენად, რამდენადაც მოსწავლეთა წიგნიერების ამაღლებას ეხებოდა. მოსწავლეებმა საჩუქრად წიგნები მიიღეს, რამაც მათში ძალიან დიდი ინტერესი და სიხარული გამოიწვია. სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს ინიციატივით მოსკოვის გამზირს სახელი უნდა გადაერქვას და უნდა გადაკეთდეს საქართველოს გამზირად.